Ხება სანქციებს ამ დროისთვის ვითარება ასეთია. Ევროკავშირის შავ სიაში ექცევა რუსეთის დუმის 351 დეპუტატი და 27 ფიზიკური და იურიდიული პირი, მათ შორის პოლიტიკოსები, ბიზნესის, სამხედრო სფეროსა და მედიის წარმომადგენლები. Მაგალითად, თავდაცვის მინისტრი სერგეი შოიგუ, ვაგნერის ჯგუფის მფლობელი ევგენი პრიგოჟინი, მისი დედა და ცოლი, ასევე ვითიბი ბანკის ხელმძღვანელობა, პუტინის მთავარი პროპაგანდისტები მარგარიტა სიმონიანი, მარია ზახაროვა და ვლადიმერ სოლოვევი. Ამასთან ერთად ბრიუსელი რუსეთს უზღუდავს წვდომას ევროპის ფინანსურ ბაზრებსა და ფინანს capitalze ცალკე sancțiile უწესებს რუსეთს ვაშინგტონის შეერთებული შტატების sancțiile ადებს რუსეთის სუვერენულ ვალს, თუმცა მხოლოდ ნაწილობრივ, რაც ამერიკულ საფინანსო სექტორს აუგრძელებს რუსეთის ფედერაციის სავალუტო ობლიგაციების შეძენას. Ბლოკირებულია ორი რუსული მსხვილი ბანკი. Ამერიკული სანქციების ქვეშ ხვდება პუტინთან დაახლოებული ელიტა. Აქ უნდა ითქვას, რომ რუსეთში უფრო უარეს საცელოდნენ, უარეს ითხოვს კიევიც პარტნიორი ქვეყნებისგან. Mas შემდეგ, რაც ვაშინგტონმა პუტინის განცხადებებში სასიკეთო ვერაფერი ამოიკითხა, კონკრეტულ ნაბიჯებზე გადავიდა. Კრემლმა პირადად ბაიდენისგან შეიტყო ამერიკული სანქციების პირველი ტალღის დეტალები და ისიც, რომ პუტინთან შეხვედრა აღარ იქნება. Ჩვენ უწესებთ სრული და ბლოკვის სანქციებს ორ დიდ რუსულ ფინანსურ ინსტიტუტს, რუსეთის განვითარების სახელმწიფო კორპორაციას და სამხედრო ბანკს. Რუსეთის მთავრობას დასალურ დაფინანსებას მოუწყვეთ. Ასევე უწესებთ სანქციებს რუსეთის ელიტას და მათ ოჯახის წევრებს. Ისინი კრემლის პოლიტიკის კორუფციულ მიღწევებს იზიარებენ და ტკივილიც უნდა განიცადონ. Gasul cuiras me davtan xdirom 28 februarul. Sergei Lavrov shevxdebodi, tumsa impirobit rom Ruseti Ukrainashi ar sheichreboda. Akhla rodesats xvedavt rom shechra iqleba da Ruseti uars ambobs diplomatiaze, am shevxodris gamartvas amjerad azri ar aqs. Am darbashi mqopi qvelapiri dgeidan Bryusselis shavsiashia. Kremtan daakhloebul fizikur tu yuridiul pirebs, bankebsa da tavdatsvis sektors Evropam sakutar bazarze tsvdoma sheuchera. Agaranaeri shopingi Milanshi, tsveulebebis sentropes ბრილიანტები ანტვერპენში და ეს მხოლოდ პირველი ნაბიჯია. Მოკლედ ასე ახსნა ბრიუსელის გადაწყვეტილება უმაღლესმა კომისარმა. Sancțiile სიაში შევა 351 რუსი დეპუტატი, ვინც საერთაშორისო სამართლის ამგვარ დარღვევას დაუჭირა მხარი. Აგრეთვე 27 ინდივიდი და ორგანიზაცია, რომლებიც უკრაინის ტერიტორიული მთლიანობისთვის ძირის გამოთხრაში მონაწილეობს. Ეს ეხება გადაწყვეტილების მიმღებ პირებს, ბანკებს, რომლებიც მათ ოპერირებას აფინანსებენ. Სანქცირდება თავდაცვის სექტორიც, რუსეთის მთავრობას კი არ ექნება წვდომა ჩვენს ბაზარსა და კაპიტალზე. Sancțiile personalurat Putinistui sitxos Europarlamenti, Kremlistuis agresiuli politikis maksimalurat gartulebis sakmeshi chartulia Didi Britaneti da Kanadats. Metits Rusetis prezidentis gadatsqotilebebma aghashpota Australia da Japonia. Tokiom kveqanashi rusuli obligatsiebis gamoshveba agrzala. Gaqine randomime piris angarishis. Shavsiashi mokhvedrileps ki Japonia kars ukhuravs. Kidev ertkhel gmob am nabijebs da dazhinebit movutsodeb Rusets da ubrundes diplomatiur gzas. Vatseb samugzauro shezgudvas da finansur sanktsias Rusetis ushishruebis sapchos ruatsebze. Rusetistvis daatsesebuli sanktsiebi araefekturi da kontproduktiuliya. Sagare uzgeba zlieri da simetriuli pasuxit imukreba. Arts erti dghe ar makhsos, rotsa chvenma kveqanam dasavluri samqaros shezguduis gareshe itskhovra. Visavlet rogor vimushaot aset pirobebshi. Sankciebit kmaqopilia Kievi, Washingtonshi vizitit mqopi Dmitro Kuleba gansakutrebit itsonebs Germaniis gadatsqvatilebas. Madlieria Zelenskits, romelits dghes polonel da lietuvel kolegebs maspinslobda. Ertobliv deklaratsiashi Ukrainis evropuli perspektivats gaitsera. Ucraina მიესალმება რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს, მათ შორის გერმანიის მიერ ჩრდილოეთის ნაკადი ორის სერტიფიცირების შეჩერებას. Ჩვენ ველით შემდგომ ნაბიჯებს სანქციების გასაძლიერებლად. Მოსკოვმა დღეს ისიც შეიტყო, რომ საზღვრებთან კიდევ უფრო მეტი დასავლური ძალის ატანა მოუწევს. ამერიკა ბალტიას გააძლიერებს. Რუსეთს კი გადაწყვეტილება ჯერჯერობით მხოლოდ სირისა და ვენესუელას რეჟიმებმა მოუწოდეს. ჩინეთმა კი მოსკოვს მხარი დასავლური სანქციების კრიტიკით დაუჭირა.